ჩვენ ვიმყოფებით ახალსოფლის ახალგაზრდულ ცენტრში, რომელიც 2016 წელს დაარსდა და მას შემდეგ ჩვენ ახალგაზრდები ამ სივრცეში ვიკრიბებით, ვსწავლობთ და ვახდენთ ჩვენი იდეების გენერირებას. დღეს ჩვენ გვინდა გაგაცნოთ ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სოციალური საწარმოს იდეა სამკერვალო, რომელიც იმუშავებს ჩვენი თემისთვის და ჩვენს თემთან ერთად. ჩვენ სოფელში რამდენიმე მნიშვნელოვანი გამოწვევა არსებობს, მაგალითად, დასაქმების საშუალება ქალებისთვის, გადაუმუშავებელი ტექსტილი, რომელიც ნაგავში ხვდება და შემდეგ ეს აბინძურებს გარემოს, უნარჩვევების განვითარების ნაკლებობა, განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რისთვისაც არ აქვთ საჭირო ცოდნა. სოციალური სამკერვალო სწორედ ამ პრობლემის მოგვარებას შეუწყობს ხელს. დასაქმდება ადგილობრივი მოსახლეობა, განსაკუთრებით ქალები, შიში მოტირებიან ახალგაზრდები, ვისაც სურს პროფესიის შეძენა. შევქმნით კურსებს, როგორიცაა კერვა, ტასუციმის შეკეთება და ძველი სახლად გადაკეთება. შეთავაზდება ძალიან იაფი ხარისხიანი სამკერვალო სერვისი თემის ყველა ოჯახისთვის. ჩვენი სამკერვალოს მოგება დაუბრუნდება თემს. შეიქმნება უფასო კურსები ახალგაზრდებისთვის და ასევე შეიქმნება სამუშაო ადგილები, სადაც ადამიანებს შეეძლებათ დასაქმება. ეს იქნება სივრცე, სადაც ადამიანები შეისწავლიან, შექმნიან და ერთმანეთის მხარდაჭერით მეტად უფრო გაძლიერდებიან. ჩვენი პატარა სამკერვალო შეიძლება გახდეს დიდი ცვლილებების ფონტანი, როგორიც არის ძლიერი საზოგადოება, სუფთა გარემო და მეტი შესაძლებლობა. შენ შეგიძლია გახდე ჩვენი მხარდამჭერი. დაგვიჭირე მხარი, რათა ეს იდეა რეალობად ვაქციოთ. მუნიციპალიტეტ სოფელ ახალსოფელში 2016 წელს იმავე თანამფლობელმა, ახალგაზრდა მეცენატმა და ბიზნესმენმა ბატონმა დავით ხახუტაშვილმა ახალგაზრდების ათეული ჯგუფის ოცნება რეალობად აქცია. მან ჩამოაყალიბა გუნდი, რომელიც ახალგაზრდების იდეების გენერირებას ახდენდა. ცენტრის საქმიანობაში ყველაზე საამაყო ასობით ახალგაზრდის მომავლისთვის გაღებული კარია. ვაპირებთ გავაგრძელოთ ეს გზა სოფელზე, თემზე, გარემოსა და ადამიანებზე ზრუნვით. სოციალური საწარმო, სამეზობლო სამკერვალოც სწორედ ამ იდეას ემსახურება. დაგვიჭირეთ მხარი.